ნებისმიერია ეს საღამო და ყველა დარჩენილი საღამო რომელიც უნდა მოვიდნენ ჩემ სიამოვნებით გადავწყვიტავდი ჩემს როგორც ძველი HP-ს ლეპ რადგან ფულები როგორც პოეზია სათანადოდ ვეღარ მაქვს ალბათ ასია სხვანი ხალხი წუსებიან შარდისფერი საღამო შარდისფერი სიყვარული და ყველაფრის ამაო მე არ მიცი რა შეიძლება ამ ყველაფერს რაც შეიძლება გამოვაცხოს ერთიერთ ძების ხნეში ეგრე ბრალდ ინ პრო კანდეს ანტარქტიდაზე და მათ გამოყვნენ ორალური ქედი გაწეს შარდისფერია ეს საათი ეს წამის რადგან შენ არ ხარ ახლა ჩემს გმირთან რადგან შენ ალბათ ყველაში იძენს სიმშვიდეს და ჩქონიების გადაფრენას ნიშნობის ერთმანეთით გაჟღენ ჰაერს ვერ შავის უკან შარდისფერია სიგარეტის შენ კვამლის ჩემი ფიქრები და ოცნებები შარდისფერია ყველა სიზმარი ყველა აზრი ყველა ნახატი ეს ფერია ტერიტორიის ბოსი შარდისფერია სადაიპარკა ამბიეროს და გალობა და სადაიპარკა სიმღერები ყველა დუმილი შეცწინა შემკულობის დამჩა დანარჩენ ყველაფერი შარდისფერია